2017 წლიდან ტარდება გურჯაანის ღვინის ფესტივალი, რაც ნიშნავს უკვე იმას, რომ ჩამოყალიბდა ტრადიციად გურჯაანში ოქტომბრის მეორე შაბათს უმასპინძლობს გურჯაანმა კახეთმა უამრავ სტუმარს. ეს არის განსაკუთრებული და გამორჩეული დღე, როგორც კახეთისთვის, ასევე მთელი საქართველოსთვის. არის შესაძლებლობა მცირე და საშუალო მარნებისთვის, მეღვინეებისთვის, რომ გააცნონ თავისი ღვინოები ძალიან ფართო აუდიტორიას. მოგეხსენებათ, რომ შარშან 30,000 ადამიანზე მეტი იყო, წელს სტუმარს უფრო მეტს ველოდებით, ყოველწლიურად უფრო და უფრო იზრდება მასშტაბები თვითონ ფესტივალის. წელს 500-ზე მეტი მონაწილე არის, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ფესტივალის აქტუალურობას და მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის შესაძლებლობა მცირე და საშუალო მეღვინეებისთვის არა მხოლოდ მონაწილეობის და გაცნობის საზოგადოებისთვის თავისი ღვინის, არამედ აგრეთვე შესაძლებლობა აქვთ და არაერთი შემთხვევა ყოფილა ამ ფესტივალის ისტორიის მანძილზე, როდესაც ხელშეკრულებები, კონტრაქტები დაუდიათ სხვადასხვა ბიზნეს გარიგებები, რაც თავისთავად ცხადია კიდევ უფრო საინტერესოს ხდის ღვინის ფესტივალს მონაწილეებისთვის და მინდა რა თქმა უნდა წარმატება უსურვო გურჯაანის ღვინის ფესტივალს, მუნიციპალიტეტს და რეგიონს, რადგან ეს არის ყველაზე მასშტაბური ღვინის ფესტივალი საქართველოში.